მივესალმები ჩვენ საზოგადოებას, თქვენ თვალყურს ადევნებდით პარლამენტის პლენარულ სხდომას, სადაც პარლამენტს უნდა განეხილა რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, მათ შორის უზენაესი სასამართლოს კანდიდატებზე უნდა ემსჯელა. რაც მოხდა პლენარულ სხდომათა დარბაზში, სავარაუდოდ ეს არის ქიმიური შეტევა პარლამენტზე, პარლამენტის წევრებზე. სამწუხაროა, რომ ძალადობრივი შეტევის შემდეგ, რაც ჩვენ ნახეთ ივნისში და რასაც მოყვა სახელმწიფოს მხრიდან სამართლებრივი რეაგირება, დღეს უკვე ჩვენ ნახეთ სავარაუდოდ ქიმიური შეტევა პარლამენტზე. რამდენიმე ადამიანი სავარაუდოდ არის მოწამლული, მათ დასჭირდათ სამედიცინო დახმარება, გადაყვანილები არიან სამედიცინო დაწესებულებებშიც და ნაწილს ახლაც ეწევა სასწრაფო სამედიცინო დახმარება. მე მოუწოდებ დამაცალეთ ეს უშუალოდ რა. მე მოუწოდებ უკაცრავად დამშვიდეთ. თუ რა კვალიფიკაცია შეიძლება მიეცეს ამას, რა თქმა უნდა შესაბამისი სამსახურების საქმეა, უკვე დაწყებულია ღონისძიებები, რომელიც დაადგენს კონკრეტულად რა ქიმიური ნივთიერება იყო გამოყენებული, ვისი მხრიდან მოხდა ამის გამოყენება. ჩვენ ნახეთ საჯარო განცხადებებით, სამწუხაროდ ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, რომელიც არის აფილირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, ეს არის ორგანიზაცია სირცხვილია, როგორც ნახეთ საჯარო განცხადება, მათ აიღეს პასუხისგებლობა ამაზე. ეს განცხადება ჩემთვის საკმაოდ უცნაური იყო და ვფიქრობ ამასაც უნდა მიეცეს. ბატონო არჩილ